PMG ახლა ჩვენ შევეცდებით და სხვა კუთხით გავაგრძელებთ ლოგისტიკის თემას, ლოგისტიკის განვითარება და მეთანხმებით რომ არ არის განყენებული საკითხი და ის ძალიან ბევრ სხვა თემას უკავშირდება, მჭიდროდ მაგალითად ექსპორტის ლოგისტიკის განვითარების გარეშე წარმოუდგენელი იქნება DCFTA-ის პოტენციალის ათვისება ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ეკონომიკურ ნაწილზე საუბრის დროს აქამდე სულ ის ძირითადად ადგილობრივი კომპანიები მოყვავდა მაგალითად რომელთაც გააქვთ ან ვერ გააქვთ ევროპის ბაზარზე საკუთარი პროდუქცია დღეს ამ ხელშეკრულების განსხვავებით ყოველ ასპექტზე შევაჩერებ თქვენს ყურადღებას. ვისაუბრებთ იმ ადამიანთან, რომელიც ამ შემთხვევაში კომპანია Solars წარმოადგენს და რომელიც სწავლობს საქართველოს ბაზარს და შეიძლება წარმოების ნაწილი საქართველოშიც გადმოიტანონ და ევროპის ბაზარზე უკვე აქედან მოახდინონ საკუთარი პროდუქციის ექსპორტი. მე დეტალს უკვე კომპანიისგან შევიტყობთ. შოქრუხ ბარათოვი არის ჩვენთან ერთად. Mr. Baratov, thank you for your time and thank you. My love. მოგბრძანებისთვის. Show, please tell us a little bit თქვენი კომპანიის შესახებ და რა არის თავი ინტერესი თქვენი კომპანიისა აქ საქართველოში. ჩვენ გერმანული კომპანია ვართ, რომელიც აწარმოებს ელექტრომოწყობილობის ბატარეა ელემენტებს. კომპანია 2003 წელს დაარსდა გერმანიაში. ბავარიის რეგიონში 2009 წელს სტრატეგიული გადაწყვეტილება იყო კომპანიისა, რომ წარმოება გადასულიყო ჩინეთში, რადგან ფასი, საბაზრო ფასი გვაძლევდა იმ საშუალებას, რომ კონკურენტუნარი რეალი ყოფილიყავით აღმოსავლეთ აზიის ქვეყნებთან. ძალიან ბევრი ვალდებულებაა ჩინურ ბაზარზე და ტრამპამდეც საგრძელ არსებობდა ეს ყველაფერი სტანდარტები, რადგან ჩინური წარმოება ძირითადად მხარდაჭერილია ჩინური მთავრობის მიერ. ჩვენ გერმანული კომპანია ვართ, რომელიც ჩინეთში არსებობს, შესაბამისად ჩინური ბაზისი არ გვაქვს. Very well supported by Chinese government. მაგრამ ჩინური მთავრობა უჭერს მთელ წარმოებას ფარს და რომელიც ჩინეთში არსებობს. შესაბამისად იმ დაწესებული სტანდარტებით, რომელიც ჩამოვიდა ევროპიდან, არა კონკურენტუნარიანი გახდა ბაზარი, ამიტომ გადაწყვიტეთ, რომ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში გადაგვეტანა ჩვენი წარმოება, რადგან ამ შემთხვევაში წარმოება უფრო რობოტიზირებულია, უფრო ავტომატი ებული, შესაბამისად ჩვენ ახალი ტექნოლოგიები ჩამოგვაქვს საქართველოში. ჩვენ შევაჩერეთ არჩევანია ამ ქვეყანაზე, რადგან ხედავთ ძალიან დიდ ძალისხმევას თავისუფალი ვაჭრობის მიმართულებით და ღრმა თავის ამომწურავი თავისუფალი სავაჭრო ხელშეკრულებაც გაქვთ გაფორმებული ევროპასთან, რაც ასევე ძალიან კარგი ხელშემწყობი ფაქტორია. სხვა ქვეყნებში ჩვენ არაერთ სოფლის სხვა ქვეყანაშიც გვაქვს წარმოადგენლობა და ვაწარმოებთ ხარისხიან პროდუქციას. ამ ეტაპზე რის განვითარებას ვცდილობთ, ჩვენ პირველ რიგში დავიწყეთ იმით, რომ შეგვესწავლა ბაზარი, ქართული საბაზრო მოთხოვნები, დავაარსეთ საერთაშორისო ოფისი და შევისწავლეთ, თუ რამდენად შეიძლება ადამიანები იმ პროდუქციას, რომელსაც ჩვენ უკვე აწარმოებდით ჩინეთში, იქნებოდა ეს ინსტალაციის სერვისები და ასე შემდეგ. ჩვენ ხედავთ, რომ ეს ტენდენცია იზრდება და ოფისი კარგად უმკლავდება ამოცანებს. შესაბამისად ჩვენ გსურს, რომ გავაფართოვოთ ოფისი. უკვე გვაქვს გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ მოახდინოთ ინვესტირება საქართველოში. ახლობით 6 თვე დავხარჯეთ ამ კვლევაზე და ახლა ავირჩიეთ ქუთაისი, როგორც ადგილი, სადაც წარმოება დაიწყება. ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ ვართ იმ ეტაპზე, როდესაც უკვე მივიღეთ გადაწყვეტილება, რა რაოდენობის პროდუქცია უნდა წარმოოთ. ჩვენი პარტნიორები და ჩვენი მენეჯმენტი ასევე იღებს იმ გადაწყვეტილებას, რომ უახლოეს მომავალში გააორმაგოს წარმოება, ანუ ეს იქნება ექსპორტისთვის განკუთვნილი პროდუქციაც. კი, აბსოლუტურად, ეს იქნება
მზის ენერგიის მოწყობილობები და ტექნოლოგიები ძირითადად ევროპულ ბაზარზე იქნება გაკეთებული აქცენტი ცენტრალურ ამერიკაზე და ახლო აღმოსავლეთზე ჩინეთთანაც ჩვენ გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება ჩვენ არ ფიქრობთ რომ ჩინეთში დავბრუნდებით უკვე გვაქვს ის წარმოება ამიტომ ვერ ვხედავთ უბრალოდ ამ მხრივ აზრს შეგვიძლია ვთქვათ რომ DCFTA არის ერთ-ერთი მიზეზი რის გამოც თქვენ შეაჩერეთ არჩევანი საქართველოსზე. დია, ნამდვილად შეიძლება ასე ითქვას, ანუ თქვენ შეგიძლიათ ვთქვათ, რომ ეს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებები DCFTA-ის ჩათვლით არის კონკურენციის მიმართულებით ერთ-ერთი უპირატესობა საქართველოსთვის. მე ვიტყოდი, რომ არავის არ აქვს ამ მიმართულებით არანაირი ეჭვი, ვინც ბიზნესშია ჩართული, ეს იყო ძალიან კარგი ნაბიჯი. საქართველოს მთავრობის მიერ გადადგმული და ძალიან კარგი ნაბიჯი იყო ისიც რომ თქვენ გააფორმეთ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება ჩინეთთან კანადის თავრობასთან მიმდინარეობს მოლაპარაკებები მე ასევე გავიგე რომ თქვენ აპირებთ იგივე ხელშეკრულების ხელმოწერას ინდოეთთან და მე დარწმუნებული ვარ რომ თუ კი განვითარდება ურთიერთობა ეკონომიკური ურთიერთობა ყველა ამ ქვეყანასთან მაშინ საქართველოს იქცევა რეგიონის მასშტაბით ჰაბად გისურვებ წარმატებებს დიდი მადლობა შეხრუხ ბარათოვი კომპანიის ბიზნესის განვითარების დირექტორი იყო ჩვენთან ერთად განვითარეთ ის შესაძლებლობა რაც კონკრეტულად ამ კომპანიას უგვიძებს ინტერესს მოდის ნაწილი საქართველოსში გადმოიტანოს და აქედან გაიტანოს უკვე ევროპის ბაზარზე და როგორც მან თქვა ქუთაისი უკვე პრაქტიკულად შერჩეულია DCFTA-ის გარეშე და სხვა თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებების გარეშე ეს გადია შეუძლებელი იქნება და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გოგა ასკურავას დახმარებისთვის